მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. ჩვენ ვიმყოფებით ტაროს არხზე, მე და თქვენ და თქვენთვის გაიშლება 78 კარის დასტა ასე თემაზე. თქვენი სურვილის ასრულებისთვის რა გზას გადიხართ, რა კურს გადიხართ და რამდენად მიგიყვანთ ეს გზა თქვენს ჩანაფიქრამდე. ნახოთ აბა. აქ მე მაქვს ესეთი სქემა. ეხლა ვიმოვიტან. Ai ესეთი სქემა შემიდგენია. Რა გზას გადიხართ, რა ცვლილებებს ითხოვს თქვენი დღევანდელი ყოფა, თქვენი დღევანდელი აიხვანდელი სიტუაცია, რას აკეთებთ ამისთვის, რომ თქვენ მიაღწიოთ თქვენ ჩანაფიქრს. Და აქ კითხვარი მაქვს 7 პოზიციად. Მოდით, მივყვეთ ამას. Დაშით ვიდეოს ბოლომდე, მომწერით შემოკარგებო. Გამოიწერეთ ტაროს არხი, რომ არ გამოგჩით აი ასეთი საჯარო ტაროს საჯარო გაშლები, თქვენ ამ ინფორმაციით იქნებით გაფრთხილებული, ანუ შეიარაღებული. თქვენთვის გაიშლება 78 კარის ტარო. Და კიდევ ერთხელ დავაკონკრეტებ ჩვენ სასაუბრო თემას. Რა გზას გადიხართ, იმისათვის რომ თქვენ შანაფიქს მიუახლოვდეთ. Რა ცვლილებებს ითხოვს თქვენი დღევანდელი სიტუაცია? Რას აკეთებთ ამისთვის, ამ ცვლილებებისთვის? Ნახოთ. პირველი, თქვენ როგორ ხედავთ თქვენ როგორც პიროვნებას, თქვენს ემოციებში, თქვენ მენტალური განვითარება. მეორე, რა გზას გადიხართ? მესამე, რა უნდა შეცვალოთ ამ გზაზე, რისი შეცვლა არის საჭირო თქვენთვის? მეოთხე, თქვენი ნება რომ შეცვალოთ ახლანდელი სიტუაცია. მეხუთე, არსებულ სიტუაციაში ყოფნა, რას მოგიტანთ? მეექვსე, არსებული სიტუაციის შეცვლა, ეს მეექვსე იყო, ხო? არა, უკაცრავად, არსებულ სიტუაციაში ყოფნა, რას მოგიტანთ და არსებული სიტუაციის შეცვლა, უკაცრავად. Რა მიწერია აქ? Არსებულ სიტუაციაში ყოფნა, რას მოგიტანთ? გასაგებია, ესე იგი, არსებულ სიტუაციაში, რა სიტუაციაშიც იმყოფებით, რას მოგიტანთ აი ეს სიტუაცია? Და მეექვსე, არსებული სიტუაციის შეცვლა, აი ეს შეცვლა, ეს რას მოგიტანთ? მეექვსე, ხო, მეექვსე, არსებული სიტუაციის შეცვლა, რას მოგიტანთ? მეშვიდე, რა მოდის თქვენთვის მომავლიდან? Goni sa intereso kitvaria. Pirveli, tkven, როგორც პიროვნება, ემოციები, ფიქრები, მენტალური განვითარება, ნახოთ აბა თქვენი. აქ ჩანს ვარსკვლავი, მე-17 არკანი. Თქვენი სურვილის მიღწევა ჩანს. Მაგრამ ამისათვის ჯერ რაღაცები უნდა მოხდეს, ჯერ ადრეა ამ სურვილის დათქომა, ასე ვთქვათ, თქვენ ცხოვრებაში. Რაღაცები უნდა მოხდეს, რაღაცა განსაცდელი თუ რაღაცა სამყაროს მიერ გაკვეთილი უნდა გასუფთავდეს ეს სივრცე. თითქოს უნდა განიკურნოს, განკურნებას საჭიროებს ეს თქვენი სივრცე, რაშიც იმყოფებით. Აი მხოლოდ ამის მერე ჩანს თქვენი სურვილის ასრულება. მეორე, რა გზას გადიხართ? Ნახოთ აბა რა არის ეს რა გზა? Რა გზასაც თქვენ გადიხართ? Ეს არის ტკივილიანი გზა. Ეს არის ემოციური გზა. Ეს არის პრობლემებიანი გზა. 21 არკანი ამოვიდა. Ეს არის პრობლემებიანი გზა. Რაღაცა ახალი პერიოდი იწყება თქვენ ცხოვრებაში. ტკივილიანი წარსული და აწყო და მომავალი. Აი რაღაცა გამიჯნვა ხდება, ესე წარსულის და აწყოს და მომავალის. რაღაცა მომხდარა თქვენს წარსულში, რამაც გული ძალიან გადგინა და სხვადასხვა ინერციით გადმოდის აწმყოშიც, აი ეს რაღაცა ცუდი რაღაცა. მეორე, მესამე, რა უნდა შეცვალოთ? ნახოთ აბა რა უნდა შეცვალოთ, რა არის საჭირო რომ შეცვალოთ? თქვენ შეგიძლიათ ეს რომ შეცვალოთ? გაქვთ ამის უნარი? დიპლომატია, ჯგუა, გონება, არ ვიცი, მაგიას მიმართავთ თუ ტარო გაქვთ სახში, რაღაცა საშუალებას მიმართავთ. მაგიურ საშუალებას, შეიძლება ვიზუალიზაციის ტექნიკას, აი ვერ გეტყვით. აქ ამოხვედით როგორც ქურუმი ქალი.
თქვენ გინდათ რომ თქვენი მომავალი შეცვალოთ მოკლედ, ამისი სურვილი გაქვთ. Ეს უკვე ეს სურვილი იწყება უკვე დღეიდან. Დღეიდან კი არა, ნუ აი ამ აწყვდან. Თქვენი სურვილი არის რომ მომავალი შეცვალოთ, თქვენი ყოფა შეცვალოთ. მეოთხე, თქვენი ნება რომ შეცვალოთ ეხლანდელი სიტუაცია, ნახოთ, თქვენი ნება, თქვენი სურვილი. Კი ბატონო, გაქვთ ამისი სურვილი, ძალიან დიდი სურვილი გაქვთ. Აქ აქ გამოჩნდეთ თქვენი სურვილიცით. Ეს სურვილი ეხება ოჯახს ერთი. Მეორე, ეს სურვილი ეხება პარტნიორის დაბრუნებას. Მესამე, ეს სურვილი ეხება ფინანსურ კეთილდღეობას. მეოთხე, ეს სურვილი ეხება უბრალოდ ოჯახურ სიმშვიდეს. Და მეექვსე, ეს სურვილი ეხება უბრალოდ თქვენს მშვიდობიან ცხოვრებას. Აი ესე. Მაგრამ სურვილი, რომელიც თქვენ გაქვთ გულში, ხო? Მას ჭირდება დრო. Აქაც გამოჩნდა, რომ დრო არის საჭირო. Მეხუთე, არსებულ სიტუაციაში ყოფნა რას მოგიტანთ? Აი, როგორ სიტუაციაში ხართ ახლა? Აი, ეს რას მოგიტანთ? Თუ არაფერს არ შეცვლით, თუ არაფერს არ იღონებთ. Აქ ამოვიდა თასების ტუზი. Თასების ტუზი, ეს არის რა არის, იცით ეს? Ეს არის ღალატი, ორგულობა, სევდა, ცრემლები, ტირილი, ნუ რაღაც აი ესეთი სიტუაცია. Თუ თქვენ არ შეცვლით აი ამ სიტუაციას. Ეხლა ვნახოთ, თუ შეცვლით სიტუაციას, რა სიტუაცია იქნება? Თუ შეცვლით სიტუაციას, მოვა სიმშვიდე თქვენ ცხოვრებაში. Წარსულში გადავა აი ეს ტკივილიანი. Ესე იგი, ნახეთ, თქვენზეა დამოკიდებული. Თქვენზეა დამოკიდებული თქვენი ხვალინდელი დღე, თქვენი მომავალი. Აი ეს კარტიც ამტკიცებს, რომ ჩვენ ვართ ჩვენი ცხოვრების რეჟისორები. თქვენ შეგიძლიათ თქვენი ცხოვრება შეცვალოთ, იმისათვის რომ დაიყენოთ მშვიდობიანი აწყო და მშვიდობიანი მომავალი. Წარსულში გაუშვით წარსული. Ნუ მისდევთ თქვენს წარსულს, ნუ მისდევთ, ნუ ტირიხართ, ნუ ფიქრობთ ზედმეტად. Გაუშვით რაც არ მოყვათ წარსულში, რამაც დაგძგუნათ, რამაც დაგასევდიანათ, რამაც მოგიტანათ გულის ტკივილი. გაუშვით წარსულში, რაღაცა ფიქრობთ ხალხ მომაზე. გაუშვით. Და მეშვიდე დაგვრჩა, რა მოდის თქვენთვის მომავლიდან? ნახოთ აბა. რა მოდის თქვენთვის მომავლიდან? გაჩვენოთ. მომავლიდან თქვენთვის მოდის გამარჯვება, ტრიუმფალური სვლა და ამაზე ილაპარაკებს ყველა თქვენი ახლობლებიდან დაწყებული ყველა ის ნაცნობობა, ვისთანაც გაქვთ საქმე. თქვენ არ ხართ ისეთი უჩინარი ადამიანი, რომ საზოგადოებაში არ იყოთ დაუშვათ, რომ საზოგადოებისთვის ასე ვთქვათ უჩინარი იყოთ. Თქვენ გიცნობენ ადამიანები, მეზობლები, ხართ ძალიან კარგი პიროვნება, ყველას უყარხართ და ყველას გაეხარდება ეს თქვენი ტრიუმფალური სვლა. მაგრამ მინდა გითხრათ, რომ აი ამ ბედნიერებას აღწევთ კონკრეტული ადამიანის თუ ადამიანების მხარდაჭერით. ასე რომ არ დაგავიწყდეთ მათაც უთხრათ მადლობა, რომელთაც წვლილი მიუძღვით თქვენს ამ ბედნიერებაში. ესეთი სიტუაცია. ეხლა მე შემიძლია კიდევ დამატებითი არკანები ამოვიღო და შევეკითხოთ ამ ტრიუმფალური გამარჯვების. ხო, აი რას მოგიტანთ ახლა ეს ტრიუმფალური გამარჯვება, რომელიც ახლა დღეს და ხვალ არ არის, მაგრამ ყოველ შემთხვევაში თქვენი ჩანაფიქრი არის ეს და თავის დროზე მოვა. თავის დროზე, არც ძალიან გვიან, არც ძალიან მალე. ვნახოთ, როგორ ხედავს ამ ბედნიერებას. Აქ ჩანს ხრიანის მონეტები და აქ ჩანხართ თქვენ. შესანიშნავი. შესანიშნავი ორი არკანი ამოვიდა. შეიძლება ითქვას, რომ თქვენი დრო დადგა, თქვენი დრო დგება უბრალოდ. აქ ჩანს ფინანსურად მოძლიერებული ქალბატონი, აქაც თქვენ ჩანხართ, როგორც აი თვითონ ეს არკანი არის ზალა. გაძლიერებული ჩანხართ სიტუაციაზე, გაძლიერებული. Შეიძლება პიროვნებაზედაც. Შეიძლება რაღაცა აი სიტუაციაში, რა სიტუაციაც გინდათ, რომ
თქვენ დაიქვემდებაროთ, დაიმორჩილოთ აი სიტუაცია. შეიძლება ეს პიროვნებასაც ეხებოდეს, ჭირვეულ პიროვნებას. Შეიძლება ყოფილ მეუღლეს და ის დაგებრუნდეთ. Მოკლედ აი რაღაცა სიტუაცია ხდება სასიკეთოდ, სასიკეთოდ ძვრები ხდება თქვენ ცხოვრებაში. Ნახეთ, აი შეხედეთ. Ძალა და ცხრიანის მონეტები. Კეთილი მაცნე, რომელიც კარგი ამბით მოდის თქვენთან და იღება თქვენ ცხოვრებაში რაღაცა ახალი კარები, წარმატების კარები და თქვენ ეს გიხარიათ. Თქვენ ჩახართ აქ როგორც დიპლომატიური, ჭკვიანი, ძლიერი, შემდგარი ქალბატონი. Და რაღა გასაკვირია, რომ თქვენ შეძელით და შეძლებთ ამას. Აი ესე შემოკარგებო. Ჩვენი ხვალინდელი დღე არის დამოკიდებული ჩვენ ჭკუა გონებაზე. Და სხვათაშორის მინდა გითხრათ, რომ აი ეს თქვენი კეთილდღეობა, რომელიც მოდის მომავლიდან და რომელსაც თქვენი მონდომებით მოიყვანთ, ხო, დიდხანს იქნება თქვენთან. აი აქ არის უსასრულობის ნიშანი, სიმბოლო. დიდხანს იქნება და დიდხანს იქნებით აი ამ სიკეთეში. Ამისთვის ღმერთს მადლობა უთხარით, სამყაროს მადლობა უთხარით. Რამდენითაც აუცილებელია ყველაფრისთვის, რაც ღვთისმადლი მოდის. Წარმოთქვათ ჩვენი მადლიერება ხმამაღლა ესე. Ან გულში. Მაგრამ თავარი ის არის, რომ მადლიერების გარეშე არ გავატაროთ აი ეს სიკეთეები. Რომ სამყარომ უნდა დაინახოს ჩვენი მადლიერება. Აი ესეთნაირად შემოკარგებო, ესე იგი, გაიშალა თქვენთვის წარო, რა გზას გადიხართ თქვენი ჩანაფიქრები, ცვლილებები, რა სითხოვს თქვენი დღევანდელი ყოფა, რას აკეთებთ ამისთვის, რომ შეცვალოთ ეს სიტუაციები და ასე და ასე შემდეგ. Გავშალეთ კითხვის მიხედვით და სქემა შევადგინეთ და სქემის მიხედვით გაიშალა 78 კარის დასტა. Გამოხატეთ თქვენი მადლიერება და ლაიქეთ ან დონაციის სახით გამოხატეთ თქვენი მადლიერება, რომელიც მითითებულია ვიდეოს ქვემოთ. Ანგარიშის ნომრები. Რაც შეეხება პერსონალურად ტაროს კარტის გაშლის სურვილთათვის, შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599577343. Ვიმეორებ 599577343. დამირეკეთ და მიმესიჯეთ, დავთქვათ რომ საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო. თქვენსავე შეკითხვებზე თქვენივე ჩართულობით. Თქვენ ამ ინფორმაციით იქნებით გააფრთხილებული, ანუ შეიარაღებული და დამშვიდებულიც. Და გაწონასწორებულიც, რა თქმა უნდა. Მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ღვთის შეწევნა ქონოდეთ. მომავალ შეხვედრამდე.